ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, თბილისის დროით 18 საათი შესრულდა. უსმენთ რადიო მაესტროს, ეთერშია გადაცემა რადიო აქტიური ზონა, სტუდიაში მუშაობთ თამარ გლონტი და ანა ლაბიაშვილი. მოგესალმებით და დავიწყებთ დღეს ერთ-ერთი მთავარი თემის გარშემო იმ ინფორმაციის მოწოდებას თქვენთვის, რომთან დაკავშირებითაც სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს სულ რამდენიმე წუთში. სკოლის მასწავლებელთა უმრავლესობა მინიმალური კომპეტენციის ზღვარის გადალახვა ვერც ამჯერად მოახერხა. პედაგოგთა ბოლო საგნობრივი გამოცდა მიმდინარე წლის იანვარში ჩატარდა, სადაც სულ 10,552 პრაქტიკოსი პედაგოგი დარეგისტრირდა, მათგან ტესტირება 6,477-მა გაიარა და მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, რომელიც 60%-ით განისაზღვრებოდა, 1,101-მა, ანუ საერთო რაოდენობის თითქმის 17%-მა გადალახა, რაც იმას ნიშნავს, რომ 73%-მა ვერ შეძლო ტესტების ჩაბარება. ოფიციალური მონაცემების თანახმად, ყველაზე სავალალო შედეგი დაწყებითი საფეხურის მასწავლებლებს აქვთ. კერძოდ, გამოცდაზე მისული 1,167 პედაგოგიდან კომპეტენციის დადასტურება მხოლოდ 94-მა დეპუტატმა, ანუ 8%-მა შეძლო, რაც თავისთავად იმას ნიშნავს, რომ 92% პედაგოგების, რომლებიც გამოცდაზე გავიდნენ, მათ ვერ შეძლეს, რომ ეს გამოცდა ჩაეპარებინათ. სწორედ ამ შედეგებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძე. აცხადებს, რომ მასწავლებელთა პროფესიული გამოცდების შედეგები სახარბიელო არ არის, თუმცა მდგომარეობა არც ისე სავალალოა და მინისტრი აცხადებს, რომ მას არ ჰქონდა უკეთესი მოლოდინი, გამომდინარე იქიდან, რომ პრობლემა უკვე წლების განმავლობაში არსებობს. სანიკიძე აცხადებს, რომ სახელმწიფო სისტემა თავიდან ბოლომდე შეიცვალა, შეიქმნა სისტემა, რომლის მიხედვითაც ყველა მასწავლებელს თანაბრად ექნება საშუალება საჭიროებებზე მორგებული გადამზადება გაიაროს და ეს სისტემა 2015 წლის სექტემბრიდან ამოქმედდა და პირველად 2016 წლის ზამთარში ჩატარდა ტესტირება. პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი და ის მიიჩნევს, რომ საქართველოში სასკოლო განათლება არასწორად არის აწყობილი. უსუფაშვილის შეფასებით, კომპეტენცია და განათლების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან საქართველოს მომავალი უკავშირდება ძალიან ბევრ რამეს და მათ შორის განათლებულ საზოგადოებას და ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი არის. უმრავლესობის წევრი ელისო ჩაფიძეც გამოეხმაურა სტატისტიკურ მონაცემებს და აღნიშნა, რომ ეს იმ დაუსრულებელი და ურთიერთსაწინააღმდეგო რეფორმების შედეგია, რომლებსაც ატარებს განათლების სამინისტრო. მან ისაუბრა პედაგოგების მოტივაციაზეც მატერიალური კუთხით, რაც საშუალებას მისცემს მასწავლებლებს იყვნენ ორიენტირებულნი საკუთარ მომავალზე. მისი თქმით, საჭიროა გრძელვადიანი მოქმედების კონცეფცია, რომელზეც ყველა პოლიტიკური ჯგუფი უნდა შეთანხმდეს და მან აგრეთვე ისაუბრა იმ რეფორმებზეც, რომლებიც თავისთავზე განიცადეს პედაგოგებმა და ხშირ შემთხვევაში ელისო ჩაფიძის განცხადებით ეს რეფორმები იყო ურთიერთსაწინააღმდეგო, ისინი არ იყო მომავალზე ორიენტირებული და შედეგად მასწავლებლებსაც და პედაგოგებსაც არ ჰქონდათ საშუალება, რომ საკუთარ მომავალზე ორიენტირებულნი ყოფილიყვნენ და მოტივაციათ მათი ხელფასების დონეზე საუბრობდა. იგი საკმაოდ დაბალია, ამიტომ ჩაფიძე მიიჩნევს, რომ ეს შესაძლოა ერთ-ერთი მიზეზი იყოს იმისა, თუ რატომ არ არიან მოტივირებული პედაგოგები უკეთესად ჩააბარონ გამოცდები. მნიშვნელოვანი არის განათლების სისტემის სრული მთელი ციკლის გამართულობა. ეს ნიშნავს იმას, რომ როგორც სასკოლო განათლება, ასევე შესაბამისად უმაღლესი განათლება და მოგვიანებით უკვე პროფესიული განათლება უნდა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. სკოლის მასწავლებელთა უმრავლესობა მინიმალური კომპეტენციის ზღვარის გადალახვა ვერ მოახერხა. ინგლისური ენის გამოცდაზე მაგალითად სულ 458 პედაგოგი გავიდა, საიდანაც ზღვარის გადალახვა მხოლოდ 83-მა შეძლო. 29-დან კი 10-მა დაამტკიცა თავის კომპეტენცია გერმანულ ენაში, რაც შეეხება რუსულს. ამ შემთხვევაში ზღვარის გადალახვა გამოცდაზე გასული საერთო რაოდენობის 9-ზე მეტმა შეძლო. როგორ აფასებს თავად განათლების სამინისტრო ამ შედეგებს და რამდენად მაყოფილი არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ამ შედეგებით? ამ საკითხზე ვისაუბრებთ ახლა მანანა რატიანთან, რომელიც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ექსპერტ კონსულტანტია. მოგესალმებით ქალბატონ მანანა, მადლობა რომ მასწავლებთ ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონ მანანა, როდესაც ეს შედეგები გამოქვეყნდა საზოგადოებაში, იყო ძალიან ბევრი თქვა შეშფოთება, აღშფოთება, წუხილი და მათ შორის პრეტენზიებიც გამოცდებთან დაკავშირებით იმაზე, რომ ეს ტესტები არ იყო მორგებული მასწავლებელს და ტესტების ბრალია ეს შედეგები, რაც მივიღებთ. თქვენ როგორ აფასებთ თავად ამ საგამოცდო ტესტებს და პედაგოგთა შედეგებს? თუ კითხულობ, ლაპარაკობ პლევანდელ ტესტებზე, სიმართლეს გეტყვით და ჯერ ტესტებში არ ჩამიხედავ.
ხოლო რაც შეეხება ტესტების ფორმატს, ჩვენ უკვე საუბრობთ გამოცდების ეროვნულ ცენტრთან იმაზე, რომ ტესტები შედგებოდა ორი ნაწილისაგან და უკვე შემდგომ ტესტზე გარკვეული ცვლილებები შევა ფორმატში ტესტების. მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ დატესტებით არ აქვს მასწავლებლებს ჩასაბარებელი, ის რთული არის. არანაირად არ არის რთული, უბრალოდ მასწავლებლების ის ნაწილი, რომელიც შესაძლებელია 60% ვერ დება ზღვარს, იმიტომ კომპეტენციის ზღვარი იმსაც გადალახულა ჩაითვალოს არის 60%. შეიძლება 1-2 ქულა აკლდება მასწავლებლების ნაწილს, ანუ მთლიანად თქმა იმისა, რომ 80% მასწავლებლების, რომლებიც გავიდნენ გამოცდაზე, ესეთები არიან 6000 და არ შეიძლება მოსახლეობას სხვა თვით მცარი წარმოდგენა. ჩვენ ვლაპარაკობთ 65000 მასწავლებლის 83%-ზე, რა თქმა უნდა, არ საუბრობთ მათზე. შესაძლებელია, რომ ისინი ძალიან ახლოს იყვნენ ზღვის გადალახვასთან და 1-2 ან რამდენიმე ქულს დააკლდა. ეს აბსოლუტურად არის გასათვალისწინებელი, რომ ანალიზი გაუკეთონ საფრთხის საჭიროებები. რეგისტრაცია მომდევნო გამოცდაზე დაიწყება უკვე 15 მარტს. შესაბამისად მათ შესაძლებლობა ექნებათ უკეთ მოემზადონ გამოცდისათვის და გაიუმჯობესონ შედეგი. ჩვენ შესაბამისად ტრენინგი გვექნება, რომელიც უბრალოდ დაეხმარება მასწავლებლებს, რომ სწორედ იმ სიახლეების და მიხედვით, რაც გათვალისწინებული არის ტესტების ფორმატში, ეს სიახლეები მასწავლებლებს გავაცნოთ და სისტემაში მოუყვანოთ ის ცოდნა, თქვათ, რაც სჭირდება გამოცდის. ამას გარდა, ნუ მოგეხსენებათ, რომ შედეგი ნამდვილად არ არის ესეთი, რომ იამაყოს რაღაცის, მაგრამ შესაბამისად ეს ყველაფერი მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ეს ტენდენციები, რაც არის თქვათ, გამოცდებთან დაკავშირებით 2010 წლიდან დაწყებული, სწორედ ის მიდიოდა, რომ საბოლოო ჯამში ეს შედეგი იქნებოდა, შაშანის ანალოგიური შედეგი იყო, გახლავთ ალბათ თქვენ ეს ყველაფერი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ტესტები არ იყო რთული და ტესტების სირთულეში არ უნდა ვეძებოთ ამ შემთხვევაში მიზეზი. გარდა ამისა, 2015 წლიდან თუ არ ვცდები, უკვე დაიწყო მოსამზადებელი კურსები სწორედ ამ ტესტებთან დაკავშირებით. რაში უნდა ვეძებოთ მიზეზი? რატომ მივიღეთ ასეთი ნეგატიური შედეგები? მოსამზადებელ კურსებზე როცა ვლაპარაკობთ, არ უნდა გქონდეს რაღაცა მოლოდინი, რომ მასწავლებელმა თუკი საგანი არის ის, მივა ტრენინგზე და იქიდან გამოვა საგნის მიცოდნე. არც 25 საათი იყო საკონტაქტო საათი. ანუ აი ეს მასწავლებლები პროფესიული არ არიან თავისი საგნის ცოდნაში, თუ აი რაში შეიძლება ვეძებოთ მიზეზი? მასწავლებლებს აქვს მოძველებული ცოდნა, თქვათ, მათი საშუალო ასაკი არის 49 წელი და შესაბამისად მათ აქვს უმაღლესი განათლება მიღებული დიდი ხნის წინათ, თქვათ 25 წლის წინათ. შესაბამისად ცოდნა გარკვეულწილად ძველდება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ რაც კონფესია არის საერთაშორისო, რომ ყველა ადამიანი, ყველა პროფესიონალი და განსაკუთრებით მასწავლებელი უწყვეტი პროფესიული განვითარების პროცესში უნდა იყოს. კომპანიონ, თუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ტრენინგები არ იქნებოდა რეალურად ამ პროფესიის დაუფლების საშუალება, მაშინ რას თავაზობს განათლების სამინისტრო, რომ განახლებული თქვათ ამ სფეროსში ინფორმაციის მიღებისათვის? და მეორე მხრივ, თუ კი ამბობთ, რომ წლების განმავლობაში ასეთი ცუდი შედეგები იყო, ტენდენცია მინდა რომ ვითხრათ, თუ გაუარესებულია თუ გაუმჯობესებულია? ებულია ეს ერთი და მეორე, რა შეიცვალა პედაგოგებისათვის? ანუ ისინი მაინც აგრძელებენ ნაწილობრივ, ესე იგი სკოლებში მუშაობას და მათთვის თუ გაკეთდა რამე, რომ მათ აიმაღლონ კვალიფიკაცია? რა თქმა უნდა, გაკეთდა, არაერთი რამ გაკეთდა. ჯერ პირველ რიგში საუბრობ მასწავლებლის პროფესიული პროფესიის დაწყების, პროფესიული ხარების და კარიერული წინსვლის თემაზე, როდესაც ვლაპარაკობ. ეს რომელიც წელს სექტემბერში ამუშავდა, ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ სწორედ მასში ის საჭიროებები გათვალისწინებული იყო, რაც ამდენ წლის მანძილზე საერთაშორისო გამოცდილებს, ეროვნული გამოცდილებს ჩვენ დავაგროვეთ. ეს ყველაფერი ასახულია და მასწავლებლებს თავაზობთ სისტემურ მიდგომას, როგორ უნდა დაკავშირდეს მათი პროფესიული განვითარება მათ კარიერულ წინსვლას. ამდენად ეს ყველაფერი გარემოცვალო ძალიან მნიშვნელოვანი არის მასწავლებლებისათვის და ჩვენ რა თქმა უნდა მასწავლებლებს ავაზობთ იმას, რომ ის ის უკეთესად წარმოაჩენს თავის თავს, რა თქმა უნდა მას ეკნება უკეთესი სტატუსი, უფრო უკეთესი სტატუსი და ამდროულად ეკნება. ქალბატონო მანდანა, დღეს თამარ სანიკიძემ განაცხადა, რომ უკეთეს შედეგებს არ ელოდა, რადგან წლების განმავლობაში ეს პრობლემები იყო დაგროვებული და ეს პრობლემები არსებობდა. თუმცა თამარ სანიკიძე 2013 წლიდან იკავებს მინისტრის პოზიციას. გახსენებთ, თუ არა, ამ პერიოდში ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელმაც ხელშესახები შედეგები დადო ამ სისტემაში? ეს არაერთი რეფორმა არის გაკეთებული და რაც მთავარი არის, რეფორმა რომელსაც იწყებს, ეს უნდა გაგრძელდეს და უნდა იყოს
ურყევი, იმიტომ რომ რეფორმას არ შეიძლება ჰქონდეს რაღაცა მოკლევადიანი ეფექტი განათლებაში განსაკუთრებით. ეს უნდა იყოს ძველვადიანად უნდა მიმდინარეობდეს ყველა მხრიდან, სისტემის მხრიდან, მასწავლებლის მხრიდან, საზოგადოების მხრიდან უნდა იყოს ხელშეწყობილი. ამდენად ის თემა, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ, არის ერთ-ერთი წარმატებული ჯერ ვერ ვიცი სადგან რო არ გასულა და შეფასების საშუალება ჯერ არ აქვს, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ პილოტირება ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს, ინტენსიურად მიმდინარეობს და მასწავლებლები შესაბამისად უკვე არიან ჩასულები. 20,000 მასწავლებელი გადამზადდა მხოლოდ ამ თემის ფარგლებში, შეფასების გუნდის წევრები და კიდევ გრძელდება მათი გადამზადება. ამ სასწავლო წლის ბოლომდე ისინი გადამზადებიან, რომ შეფასება არ იყოს დაფუძნებული მხოლოდ ტესტურ შეფასებაზე, იმიტომ ტესტში შეფასება შესაძლებელია ქონდეს კარგი შედეგი აჩვენოს მასწავლებელმა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი პირობა იმისა, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ ის ნამდვილად კარგად გაკვეთს ატარებს. ანუ როდის უნდა ველოდოთ, აი დაგიგმილი რეფორმების თანახმად როდის უნდა მიიღონ შედეგები პედაგოგებმა და როგორ ფიქრობთ, მათ მოტივაციას ხომ არ აქვეითებს მათი დაბალი ანაზღაურება? ერთი ციკლი როდესაც ჩაივლის აი ამ შეფასებების, ჩვენ უკვე შეგვიძლია გარკვეულ ტენდენციებზე საუბარი და რა მიმართულებით მიდის ეს რეფორმა. და რა თქმა უნდა, სახელმწიფოზე და თქვენ ახსენეთ, ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოტივატორი ფაქტორი. სექტემბერში უკვე მოხდა მასწავლებლების საბაზისო ხელფასზე და ამავდროულად აი იმ მასწავლებლების ინტერესს გამოცდები ჰქონდა ჩაბარებული, მათთვის განსხვავებული ხელფასი არის, მათ გაეცეს საკმაოდ არ მინდა შემეშალოს ამ 60 ლარის ფენდონი გაეზარდა ხელფასი სექტემბერში. აპრილში კიდე ნავარაუდებია მეორე ხელფასის ზრდა და 17 წლის იანვარში არის ნავარაუდები მე-3 ზრდა სახელფასო. რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთ-ერთი მოტივატორი იმისა, რომ მასწავლებელმა იმუშაოს საკუთარ თავზე, პროფესიულად განვითარდეს. და პროფესიული განვითარება ის ერთადერთი საშუალება არ არის ტრენინგი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მასწავლებელი უნდა გაეცნოს თანამედროვე ლიტერატურას, ვთქვათ, იმ წყაროებს, რომლებიც ითარგმნება ქართულ ენაზე, თუ კი მათ ადგილობრივი კომპეტენცია როს ფაინალზე გაეცნეს ამ წყაროებს. და ასევე ითანამშრომლოს თავის კოლეგებთან, იმიტომ კოლეგები არიან უფრო გამოცდილი და ნაკლებ გამოცდილი მასწავლებლები და ეს გამოცდილების გაზიარება პროფესიული დიალოგის კოლეგებში არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მასწავლებლებმა მოახერხონ თავიანთი პრაქტიკა გაიმჯობესა. გასაგებია. მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელ შევახსენებ, რომ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ექსპერტ კონსულტანტი მანანა რატიანი საუბრობდა. რამდენიმე წუთში ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობს მეცნიერთა და პედაგოგთა პროფკავშირის თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი მაია გობახიძე, რომელიც აგრეთვე შეაფასებს იმ შედეგებს, რომლებიც დღეს გახდა ცნობილი საზოგადოებისთვის. და შედეგები, რომლებმაც საზოგადოების განსხვავებული რეაქციები გამოიწვია, რეალურად არის საგნობრივი გამოცდის შედეგები, რომელიც მიმდინარე წლის ანუში ჩატარდა, სადაც სულ 1552 პრაქტიკოსი პედაგოგი იყო დარეგისტრირებული, 6477-მა გაიარა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, 60%-ით არის განსაზღვრული და მათმა მხოლოდ მცირე ნაწილმა შეძლო ამ ზღვარის გადალახვა. 381-დან 26-მა, ანუ საერთო რაოდენობის 7%-მა ჩააბარა მაგალითად მათემატიკის გამოცდა, ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას 317-დან ზღვარის გადალახვა მხოლოდ 15%-მა მოახერხა. უნდა ითქვას, რომ ჩატარებული 19 საგნობრივი გამოცდიდან რუსული ენის შედეგები არის ყველაზე უკეთესი, 55%-იანი შედეგით დაფიქსირდა ეს მაჩვენებელი. ოფიციალური მონაცემების თანახმად ყველაზე სავალალო შედეგი დაწყებითი საფეხურის მასწავლებლებს აქვს და უნდა აღნიშნოს ის, რომ როდესაც პირველი ნაბიჯი არის ასეთი ცუდი მდგომარეობის, ანუ როდესაც ბავშვი იწყებს სკოლაში სიარულს და სწავლის დაწყებას და პედაგოგების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით სახელმწიფოს მხრიდან ასეთი დიდი კითხვის ნიშანი ჩნდება, შესაბამისად სხვა დანარჩენ საფეხურებზე კიდე უფრო მეტი პრობლემა შეიძლება არსებობდეს. და ახლა უკვე ჩვენი სტუმარი შემოგვერდება პირდაპირ ეთერში, მაია კობახიძე, მეცნიერთა პედაგოგთა პროფკავშირის პრეზიდენტია რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით, მადლობა. ქალბატონო მაია, მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ, ჩართულიყავით ჩვენს პირდაპირ ეთერში. პირველი კითხვით მინდა მოგმართოთ. თამარ სანიკიძე აცხადებს, რომ შედეგები, რაც დაიდო მისთვის, მოსალონელი იყო და უკეთეს შედეგებს არ ელოდა. იმის გამო, რომ პრობლემა სისტემაში წლები არსებობს მისი თქმით. მიუხედავად იმისა, რომ განათლების სამინისტრომ დაგეგმა და გაატარა გადამზადების და კვალიფიკაციის სამაღლებისკენ მიმართული ნაბიჯები და 2013 წლიდან იკავებს განათლების მინისტრის თანამდებობა სანიკიძე, როდესაც ის წლების განმავლობაში არსებულ პრობლემებზე აკეთებს აქცენტს და ამ მიმართულებით ამ აქცენტებს,
ეს შედეგები მეტყველებს თუ არა იმაზე, რომ სამინისტროს მხრიდან გადადგმული ნაბიჯები ამ პერიოდში იყო არაეფექტური? მესალმები მსმენელს უპირველეს ყოვლისა, მინდა განმარტო, რომ დღეს საქართველოს სკოლებში მუშაობს 61,000-ზე მეტი პედაგოგი. ბოლო იანვრის ტესტირებაში 6,477 მონაწილეთა შედეგების მიხედვით იმ ინფორმაციის გავრცელება, რომ სკოლის მასწავლებელთა 83%-მა მინიმალური ზღვარი ვერ გადალახა, ვთქვათ, რომ თქვათ, არის მნიშვნელობა და ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ პედაგოგის ავტორიტეტის შელახვას. მე ხელთ მაქვს ეს განცხადება, რომელსაც უწოდეს ექსკლუზივი და აქვე განმარტავ უპირველეს ყოვლისა გამოცდების შედეგების კვლევის ავტორებმა შეგნებულად თუ სხვა მიზეზით არ დააკონკრეტეს პედაგოგთა ტესტირებაში მონაწილე პედაგოგთა კატეგორიები, ვინაიდან აღნიშნული გამოცდები ტარდება როგორც მოქმედი პედაგოგებისათვის, ასევე მასწავლებლობის მაძიებელთათვის. ჩვენ არ გვაქვს ზუსტი მონაცემების სტატისტიკა 6,477 პირიდან რამდენი იყო მოქმედი პედაგოგი და რამდენი იყო მასწავლებლობის მაძიებელი. ხოლო ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით მასწავლებლობის მაძიებელთა რიცხვი ბევრად აღემატება მოქმედ პედაგოგთა რაოდენობას, რომლებიც გავიდნენ იანვრის გამოცდებზე. ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ სისტემაში იყო ღრმა კრიზისი პედაგოგთა პროფესიული განვითარებისა და კვალიფიკაციის ამაღლების კუთხით. შედეგად შემუშავდა მასწავლებლის პროფესიული განვითარების ახალი სქემა, რომელიც დაინერგა 2015 წლის სექტემბერში და არის პილოტირების წელიწადი 2015-16 აკადემიური წელი. აქედან გამომდინარე უნდა აღინიშნოს, რომ პედაგოგთა ტესტირება წინ უნდა უძღოდეს აუცილებლად მასწავლებელთა გადამზადება და გადამზადების სისტემა ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული. ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ტესტებში არის შეტანილი ისეთი საკითხები, რომელსაც პრაქტიკოსი მასწავლებლები პრაქტიკულ საქმიანობაში არ იყენებენ. ვინაიდან ამას არ მოითხოვს საგნობრივი სახელმძღვანელოები და სასწავლო პროგრამები. აქედან გამომდინარე, საკითხი ჩამოთვალეთ, თუნდაც შეგაწყვეტინა და აუცილებლად დაგასრულებინებთ აზრს. თქვენ ამბობთ, რომ პედაგოგის მაძიებლები იყვნენ შესაძლოა დიდი ნაწილი. ეს კიდევ ცალკეული პრობლემაა, როდესაც ეს ნიშნავს იმას, რომ ის ადამიანები, რომლებიც შესაძლოა ჯერ არ არიან დასაქმებულები, მაგრამ რაღაცა ეტაპის შემდეგ ხომ ახლდება რა დასაქმებულთა ნაკადი, ისინიც არ არიან მომზადებული. ანუ დღეს რომ პრობლემები არსებობს განათლების სისტემაში და სასკოლო განათლების სისტემაში, ამას არავინ არ უარყოფს, ეს ფაქტია და ამას საერთაშორისო რეიტინგებიც მოწმობს, რომელიც განათლების კუთხით საქართველოს თქვათ პოტენციალს და დღეს არსებულ რეალობას აჩვენებს. ანუ ეგ კიდევ ცალკე პრობლემაა, მაგრამ თქვენ კიდევ ახსენეთ ესეთი რაღაც, რომ არისო გადამზადების კურსები. ჩვენთან ახლა რამდენიმე წუთის წინ საუბრობდა მანანარატიანი, რომელიც ამბობს, რომ მართალია არ არის საკმარისი ის ტრენინგი, რომელიც ტარდება, მაგრამ ნუ რაღაც მაინც არ განათლების სამინისტროს. და მესამე, რომელიც მინდა რომ ასე ეს ნაწილიც შეაფასოთ თქვენ, ანუ მე გაცნობთ ოპონენტების პოზიციებს, შეეხება საგნობრივ სწავლების თქვათ წიგნებს და ამბობთ, რომ ეს არ მოითხოვება ახლა. თუ კი ვამბობთ, რომ საქართველო მიყვება იმ ტენდენციებს, რომელიც ოფლიში არსებობს, კიდევ უფრო მეტი განვითარება ჭირდება ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაშინ პედაგოგებმა ეტაპობრივად სიახლეები არ უნდა შეისწავლონ თქვა და არ უნდა იყოს რაღაცა მოტივატორი ან რაღაცა მიზანი, რომლისთვისაც ისინი მოემზადებიან, იმიტომ შეიძლება ახლა რაც არის ის 10 წლის წინ არისო და ან სულაც 2 წლის წინ არისო, მაგრამ მომავლისთვის ხომ საჭიროა რაღაცა სიახლის შეტანა. გეთანხმებით, მე უბრალოდ არ მომეცა შესაძლებლობა დამისრულებინა და განმარტავ. ტესტებში არის ისეთი ტიპის სიახლეები შეტანილი, რომელიც ბევრ შემთხვევაში პედაგოგებისთვის არ არის ცნობილი. გამოცდები ბარდება თანამედროვე ტექნოლოგიებით და ესეც გარკვეულ სირთულეს წარმოადგენს მასწავლებლებისათვის. ამიტომ ჩემი აზრით აუცილებელია გადამზადების სისტემის სრულყოფაში მოყვანა და ტესტებში შეტანილი ხშირ შემთხვევაში ისეთი საკითხები, რომელსაც მასწავლებელი არ იყენებს თავის საქმიანობაში, მათთვის წარმოადგენს სიახლეს ან უკვე კარგად დავიწყებული თემებია, აქედან გამომდინარე უნდა შეიქმნას საგნების მიხედვით
ტესტების კაბულები, რომელიც გამოქვეყნდება და მასწავლებლებისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ამას მუდმივად ითხოვენ პედაგოგები და მათი მოთხოვნა არის აბსოლუტურად სამართლიანი და ობიექტური. ასევე უნდა ჩამოყალიბდეს და დაეხვეწოს პედაგოგთა გადამზადების სისტემა, რომელიც ჯერჯერობით მუშაობის პროცესშია. და უნდა აღინიშნოს, რომ პედაგოგის ძირითადი შეფასების კრიტერიუმი არ არის ტესტი, არამედ ეს არის მის მიერ ჩატარებული გაკვეთილი და შედეგი მოსწავლის მიერ მიღებული ცოდნის სახით. დღეს საქართველოს ნამდვილად ყავს აბსოლუტური უმრავლესობა პედაგოგების მაღალი რანგის პროფესიონალები, რომლებიც სრულყოფილად და მაღალი პასუხისმგებლობით ასრულებენ თავიანთ საქმიანობას. თუმცა გამოცდაზე გასვლას რაც შეეხება, უფლება მოსილი არის ყველა პირი, ვინც კი გამოხატავს ნებას ჩააბაროს საგნობრივი გამოცდა. განურჩევლად არის თუ არა იგი ამ საგნის დიპლომირებული სპეციალისტი. ეს არის მოქმედი კანონმდებლობა. აქედან გამომდინარე, როგორი არის რეგისტრაციის დროს ანალიზი გაკეთებული, რამდენი მაძიებელი იყო, რამდენი მოქმედი პედაგოგი და რამდენი ის პირი, ვინც არის სხვა პროფესიის და მოისურვა გახდეს მაგალითად ინჟინერმა, მათემატიკის მასწავლებელი ან ფიზიკის ან სხვა ტექნიკური საგნის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, მშრალი რიცხვებით მანიპულირება ემსახურა და მხოლოდ პედაგოგთა დისკრედიტაციას. არის ძალიან ბევრი სიღრმისეული საკითხი, თუ გამოქვეყნება გვინდა, უნდა გამოვაქვეყნოთ დეტალური ინფორმაცია. აღინიშნა განათლების სამინისტროს მხრიდან, ეს არ არის მხოლოდ ერთი გამოსვლის შედეგები, ეს ტენდენცია რამდენიმე წელიან არჩუნდება და ნამდვილად ანუ კითხვის ნიშანს აჩენს შესაბამისად, მიუხედავად ღრმა პატივისცემისა ზოგადად პედაგოგების მიმართ და ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების მიმართ. ანუ მაშინ ტესტებთან დაკავშირებითაც შეიძლება არსებობდეს კითხვები, რომ ეს ტესტები არ არის ბუნებრივია ტესტებთან დაკავშირებით. მე ერთ მაგალითს მოვიყვანდი. მაგალითად, მე პირადად ვარ მათემატიკოსი, დავამთავრე უნივერსიტეტი თბილისის, 12 წელი ვასწავლიდი მათემატიკას სკოლაში და არ მომეთხოვებოდა საგნის სახელმძღვანელოს მიხედვით მე ბავშვებისთვის მესწავლებინა უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში მიღებული განათლება უმაღლეს მათემატიკაში, დიფერენციალურ განტოლებებში, ინტეგრალებში და სხვადასხვა. თუმცა ეს საკითხები შეტანილი არის საგამოცდო ტესტებში. აქედან გამომდინარე, აღნიშნე და კვლავ გავიმეორებ, რომ არის ისეთი საკითხები ტესტებში, რომელიც უცხოა მასწავლებლისთვის, ახალია ან არის კარგად დავიწყებული თემები. ეხლა მე მოვიყვან მაგალითს საბუნებისმეტყველო საგნების პედაგოგების. საბუნებისმეტყველო საგნები წინა წლებში ძალიან შემცირებული იყო სკოლის საათობრივ ბადეში. ამ საგნების სწავლების დროს აუცილებელია გამოყენებული იქნას თვალსაჩინოებები და მასწავლებელმა ჩაატაროს ცდები. რისი მატერიალური ბაზა დღეს მოქმედი სკოლების აბსოლუტურ უმრავლესობას არ გააჩნია და ალბათ დამეთანხმება ყველა, რომ პედაგოგს, რომელსაც 25 წლის მანძილზე ცდა არ ჩაუტარებია გაკვეთილზე, მან უნდა ახსნას ცდა თეორიულად უკვე ტესტირებაზე, რაც ბუნებრივია გვაძლევს არასასურველ და უარყოფით შედეგებს. მანდესადამე დიახ, მასშტაბამდე მასწავლებელთა ხელშეწყობა იწყება ტესტების კრებულების შექმნით. გამოცდების და შეფასების ეროვნული ცენტრი მუდმივად აახლებს ყველა გამოცდების წინა პერიოდში თავის ინფორმაციას და საგნების მიხედვით ერთი ტესტის ნიმუშს აქვეყნებს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მასწავლებელი სრულად იყოს ინფორმირებული რა მოეთხოვება მას გამოცდაზე. აქედან გამომდინარე, პედაგოგთა ხელშეწყობა იწყება გადამზადების მთელი სისტემის ჩამოყალიბებით და საგნების მიხედვით ტესტების კრებულის აუცილებელი შექმნითა და შეთავაზებით. ეს არის ჩვენი უმნიშვნელოვანესი მოთხოვნა. დანარჩენს, რაც შეეხება მე ერთ მაგალითს მოვიყვანდი პირველი მეოთხე კლასის დაწყებითის მასწავლებლების, რომელთა შედეგები დავალალოთ ჩვენს. პირველი მეოთხე კლასის მასწავლებლებს მოეთხოვებათ კომპლექსური გამოცდის ჩაბარება, რაც ნიშნავს, რომ მათ უნდა ჩააბარონ ეს გამოცდაზე ქართული მათემატიკა, საბუნებისმეტყველო საგანი, კითხვა წერის უნარების შემოწმება, აკადემიური უნარები და ეს ისეთი დატვირთვა 5 საათში.
დაწყებითი პედაგოგი ამას ვერ ახერხებს და სასურველი იქნება თუ მაგალითად დაწყებითი გამოცდა ორ ეტაპად გაიყოფა. არის აი ასეთი ტიპის ხელისშემშლელი გარემოებები და ბუნებრივია ეს პედაგოგებს უქმნის ბარიერებს. თუმცა ალბათ ეს ეტაპების დაიხოცება, თუმცა ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არის წინ. დიდი მადლობა მაია კობახიძე მეცნიერთა პედაგოგთა პროფკავშირის პრეზიდენტი საუბრობდა რადიო მაესტროს ეთერში. საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი საუბარი შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულება აქვს, როგორც თავად გამოცდების სისტემა, მისი შინაარსი, ასევე პედაგოგთა გადამზადება და ის ვთქვათ მოცულობა, რომელიც ამ ტესტებში ხდება. მეორე საკითხი არის რა სტატისტიკა აჩვენა რეალურად ამ გამოცდებმა, რამდენად კატასტროფულია შედეგები და რამდენად შეიძლება რომ თუნდაც ჩაშლის გარეშე, როგორც ქალბატონი მაია საუბრობდა, ამან გარკვეული ვთქვათ შთაბეჭდილება შექმნას. სულ რამდენიმე წუთი უკვე გიამურღულია ისაუბრებს ჩვენთან პირდაპირ ეთერში, როგორ აფასებს ის რეალურად გამოცდების შედეგებს, რამდენად მოსალოდნელი იყო მისთვის ეს შედეგები და კიდევ ერთი საკითხი არის დახურული წრევა ახსენეთ, როდესაც უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პრობლემები იყო, როდესაც განათლებაზე მეტად იქ კვლავ დღესაც არის იმის საკითხი, რომ სახელმწიფო სტრუქტურები არიან გარკვეულწილად ჩართული უნივერსიტეტის საქმიანობაში და ამ დროს განათლებასთან დაკავშირებით პრობლემები არსებობს. რამდენად კვალიფიციური თქვა კადრები მზადდება სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების მხრიდან, ეს კიდევ ცალკე თემა და ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში ჩვენი მსმენელი კიდევ სხვა ბევრ გადაცემაში მოისმენს ჩვენი სტუმრების პოზიციებს და ახლა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში გია მურღულია შემოგვერდება, ფილოსოფიის დოქტორი და პედაგოგი, განათლების სფეროს ექსპერტი, რომელიც შეაფასებს გამოქვეყნებულ შედეგებს. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს და პირველ რიგში მინდა გითხოთ, რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის ტესტირების შედეგი, რომელიც განათლების სამინისტრომ გაასაჯაროა? მოკლედ გიპასუხებ, რომ ეს იყო აბსოლუტურად მოსალოდნელი და მე და ჩვენთან ერთად ალბათ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა იცის, რომ ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ჩვენ, არა მარტო წლების, არამედ ასწლეულების განმავლობაში მასწავლებელთა კომპეტენციის თვალსაზრისით. ეს იყო აბსოლუტურად მოსალოდნელი, იმიტომ რომ პრაქტიკულად, როდესაც ვერ ახერხებ იმას, რომ პრობლემას თვალი გავსწორო, მაშინ სხვა უკეთეს შედეგზე ფიქრი ცოტა ძნელდება. ბატონო გია, სად არის თქვენი აზრი? ეცით რა არის, აქ რამდენიმე მიზეზი არის. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ აქ ლაპარაკია მხოლოდ 6500-მდე მასწავლებელზე და ეს შეხედვით ძალიან ძნელია, რომ მთლიანად გააბსოლუტოს, ასე ვთქვათ, ეს შედეგი 60000 მასშტაბებზე, თუმცა ძალიან ისეთი ნიშანდობლივი ტენდენცია ჩანს აქ. ყველაზე გაბედული, ასე ვთქვათ, მასშტაბებელები, რომლებმაც ასე იგი შესაძლებლად მიიჩნიეს სერტიფიცირებაზე გამოსვლა, სწორედ მათ აჩვენეს ესეთი დაბალი შედეგი. რამდენიმე მომენტს მინდა ხაზი გავუსვა, ძალიან მოკლედ. პირველი, ეს არის მასშტაბელთა მომზადების სისტემა. ბოლო კლებში მაგალითად მასშტაბებლებმა ცვლილებები შეიტანეს მასშტაბებელთა მომზადების პროგრამებში, მაგრამ ჯერჯერობით ამის შედეგები ნაკლებად იგრძნობა. აქ რაღაცაშია საქმე, ან სწორი მიმართულებით არ იყო გადაგმული ნაბიჯები, ან ალბათ უფრო მეტი დრო სჭირდება ამ სისტემას, რომ უკეთეს შედეგები მიიღოთ. მეორე, ეს არის პროფესიული განვითარების სისტემა, რომელიც ჩვენში რაღაცა 90-იან წლებში წარმატებით დაინგრა, მაგრამ ასევე წარმატებით მერე ვეღარ აღშენდა. მასშტაბებელთა სახლები შეიქმნა, ეს თავისთავად კარგი საქმე იყო, მაგრამ მათი განტარუნარიანობა ძალიან მცირეა, დაბალია და ამიტომ დიდ შედეგებს აქედან ჩვენ არ უნდა ველოდოთ. გარდა ამისა, აქცენტის გადატანა მცირევადიან ტრენინგებზე ჩემი აზრით არაფერ დიდ შედეგს არ იღებს. პროფესიული განვითარება ისეთი რამეა, რომ მთელი ცხოვრება უნდა მიუძღვნა სამას ადამიანმა და არა 3-4 საათიანი კურსი, სატრენინგო კურსი. შემდეგი მომენტი ის არის, რომ ამ ტესტებში რაღაცა გარკვეული პედაგოგიური ტიპის ამოცანებიც იყო ჩართული. პედაგოგიური მეცნიერების კულტურა ჩვენში საკმაოდ მოიკოჭლებს. ძირითადი აქცენტი გადატანილი არის საგნობრივ სწავლებაზე და მასწავლებელს, რომ პედაგოგიური განათლება სჭირდება ძალიან ღრმა, ძალიან ასებითი და ძალიან ძლიერი, აი ამაზე ნაკლები ყურადღება იყო გამახვილებული. შემდეგი მომენტი პირდაპირ უკავშირდება სახელმწიფოს. ეს ეხება მასშტაბებლის მატერიალურ მოტივაციას და მასშტაბებლის სოციალურ მოტივაციას. მატერიალური მოტივაცია კარგად მოეხსენება ჩვენ საზოგადოებას, როგორია, მე მაქვს განცდა ასეთი,
და დანამდვილებითაც ვიცი, რომ ჩვენი საზოგადოების საუკეთესო ნაწილი არ ციყურება სკოლისკენ, არავის არ სურს მანდა მაინც რომ სკოლაში იმასწავლებლოს, იმიტომ რომ დიდ მომხიბლელობას ამაში ვერ ხედავს მატერიალური თვალსაზრისით. აქვე არ მიუხედავად იმისა, რომ მეორე პროპოზალ ტიპში გადაიდგა ნაბიჯები, ეს ეგრეთ წოდებული სქემა, ეგრეთ წოდებული კატეგორიები და ასე და ასე შემდეგ, მე ვიმაჩნია, რომ ეს ნაბიჯი გადადგმულია სწორი მიმართულებით, იმიტომ რომ გათანაბრების პრაქტიკა არ ვარგა, მაგრამ შრომის ანაზღაურება, რა თქმა უნდა, უნდა იყოს უფრო ღირსეული, რომ ბევრმა ახალგაზრდამ, გონიერმა, კარგმა, ჩვენი საზოგადოების მიმართ საუკეთესო ნაწილმა მოიხედოს სკოლისკენ. არ მინდა იმის თქმა, რომ ჩვენ სკოლებში არ ყავს კარგი მასწავლებლები, უბრწყინვალესი მასწავლებლებიც ყავს, მაგრამ ისინი ძალიან ცოტანი არიან საიმისოთ, რომ სრული ამინდი შექმნან. ასევე მინდა თქვა, რომ სახელმწიფოს მოეთხოვება ალბათ განათლების სისტემის დაფინანსების ძალიან მკვეთრი ზრდა, ძალიან მკვეთრი. აქ ნახევარ ნაბიჯებით ჩვენ ვერაფერს მივახცევთ, ოღონდ ერთად დავამატებ, რომ მარტო ფული საქმის სასიკეთოდ წარსამართად საკმარისი არ არის. აქ ფული და ჭკუა ერთმანეთს არ შეხვდნენ, ისე ძალიან რთულია შედეგებზე ლაპარაკი. ეხება ეს პრობლემა მართლობითი კულტურის ამაღლებასაც და ასე და შემდეგ და განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა ეს გარემოებას. ჩვენ ხშირად ვიშვერთ ხოლმე ხელ სახელმწიფოსკენ. სახელმწიფოს თავისუფალი პასუხისგებლობა ხაზი აქვს, მაგრამ ადამიანი როგორი პროფესიონალია, ეს პირველ რიგში მისი პრობლემაა და მისი დამსახურება უნდა იყოს მისი ყოველი წარმატება და მისი ასე ვთქვათ პასუხისგებლობა უნდა იყოს მისი ყოველგვარი წარუმატებლობა. ახლა წელიწადში ერთხელ ან ორჯერ სახელმწიფო და უზრუნველყოფს ხარისხიანი ტრენინგებით მასწავლებელს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ყოველდღე უნდა ვითარდებოდეს მასწავლებელი, რომ განათლების ხარისხი ამაღლდეს და თვითონაც რეგიონად წარმოაჩინოს თავისი თავი ბავშვების და საზოგადოების წინაშე. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ის ამბავი, რომ მასწავლებლის უფლებასთან ერთად, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, არსებობს ბავშვის უფლება, რომ მას ჰყავდეს კომპეტენტური მასწავლებელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო, თქვენ საკმაოდ ცვლად მიმოიხედეთ მთელი სისტემა, არა მხოლოდ ეს გამოცდები და შედეგები, მაგრამ ისევ მინდა კონკრეტიკას დაუბრუნდეთ. ყველაზე მძიმე შედეგი აჩვენა დაწყებითი კლასების პედაგოგების გამოცდების შედეგებმა. ჩვენთან ერთში რამდენიმე წუთის წინ ჩვენი რესპონდენტი საუბრობდა, რომ ერთ-ერთი პრობლემა დაწყებითი პედაგოგებისთვის იყო მაგათ რამდენიმე საგნის 5 საათში ჩაბარება. თქვენი შეფასებით, რატომ აქვს მაგათ დაწყებითი კლასის მოსწავლეების პედაგოგებს ყველაზე ცუდი შედეგები და რეალურად თვითონ საგანმოცდო სისტემაც ქმნის თუ არა პრობლემებს, გარდა იმ ჩამოთვლილი არაერთი გარემოებისა, რომელსაც თქვენ უკვე დაასახელეთ? ეს არ არის, მე ვერ დავაბრალებ საგამოცდო სისტემას იმ შედეგებს, რაც ჩვენ გვაქვს. ადამიანს უნდა შეეძლოს, რომ პასუხისგებლობა აიღოს თავის თავზე და მე მოუწოდებ ყველა მასწავლებელს, ვინც ვერ აჩვენა სახარბიელო შედეგი, რომ პირველ რიგში მიზეზებს საკუთარ თავში მიაგნოს და საკუთარ დამოკიდებულებაში თავისი პროფესიის და ბავშვების მიმართ. ეხლა ეს ცოტა ისეთი მკაცრი განცხადებაა, მაგრამ ამის ამ განცხადების გაკეთების უფლებას მე მაძლევს ის, რომ ძალიან მიყვარს ყველა მასწავლებელი და ვაღმერთებ ამ პროფესიას. ამიტომ ჩვენ ობიექტურები რო ვიყოთ, უნდა ვთქვათ, რომ ყველაფრის დახვეწა შეიძლება, რასაკვირველია, შეიძლება გაუმჯობესდეს ესა თუ ის სისტემა, მათ შორის საგამოცდო სისტემაც დაიხვეწოს წლების განმავლობაში, მაგრამ მე ვერაფრით ვერ ვიტყვი ახლა იმას, რომ საგამოცდო სისტემის ბრალი ასეთი დაბალი შედეგები. მე მოუწოდებ მაგალითად საგამოცდების ეროვნულ ცენტრს, რომ გაასაჯაროს თქვათ ყველაზე მარტივი კითხვები, რომ დაისვა, აი ამ მარტივ კითხვებზე რა პასუხი გასცეს პედაგოგებმა და საზოგადოებისთვის მეტის მეტად თვალსაჩინო გახდება ის გარემოება, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით ახლა. გასაგებია, დიდი მადლობა, ბატონო გია. გია მურღულია საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ბრუნდებით ახალი თემით, ახალი სტუმრით, მაესტროზები საუბრებს რამდენიმე წუთში. ილია კიკაბიძე იქნება ჩვენი სტუმარი, დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში, მალე დაბრუნდებით.